Я даю вам материалы, Мегатлет мазалас, რომელიც აზროვნებას ეხმარება. Развивает две ორივე ნახევარს ავითარებს. Головного мозга. То есть Андум везде Соплюс приводятся массовые информации со шелебебис, სხვადასხვა შეხედულებებს გვაძლევს. Да რა თქმა უნდა, они рассчитаны. Исиним Соплюши мцхвореб ჭვიან ხალხზეა გათვლილი. რომლებსაც აზროვნება შეუძლიათ და შეუძლიათ სიმართლის გარჩევა пропагандистскан. В любом случае, если я შემთხვევაში ყველა წყარო, რომელსაც მე ვეყნობი. Я думаю, что я сегодня тоже. Гэс мовасრებ და მინიშნებებს მოგცემთ. Ссылки и рассказать о том, что მოგიყვებით იმაზე, რას ამბობს BBC. Рас ამბობს Радио თავისუფლება და რას ამბობს говорят Euronews. Но пока что მაგრამ ჯერჯერობით заметил очень BBC-ს ძალიან საინტერესო სტატია შევამჩნიე. Которая рассуждает о памятниках. Украинаши Пушкинის ძეგლებს იღებენ. Которые сейчас активно сносятся не только в Украине, Русатис но мир, и в других. Дапровил территориებზე კი Ленинის ძეგლებს დგამენ. Слово в слово. Разве აქვს ამას? Агентство признано. Ромоши ძეგლებზე ამოთხრობილი, რომლებსაც ახლა აქტიურად იღებენ. Ано холод Украина, ще раме схода схва республикепшиц. Ам інформація ситуа-ситуис гагацнобт. Русечи еса агентон трула да амичнеули. Амито мимеди макс ром аравин арафеши дамаданашаулебс. 24 февраля шемде Украинис територіазе сабчота періодис 80-де зегли айгес. Ес холод рамденіме твис манзилзе. Амастан 2014 წლის майданის შემდეგ თუ ლენინის და სხვა კომუნისტური მოღვაწის ძეგლებს იღებდნენ. Амჯერად რუსული კულტურის მოღვაწეების ძეგლების ალექსანდრე პუშკინის, მაქსიმ გორკის ძეგლები აიღეს. მეორე მხრივ რუსეთის საოკუპაციო ადმინისტრაცია დაპყრობილ ტერიტორიებზე თავის ძეგლებს დგამს. ლენინის მონუმენტს აბრუნებენ და ხსნიან ძეგლს ბებია დროშით ხელში. პენსიონერი ქალი საბჭოთა დროშით ხელში, რომელიც ხარკოვის ოლქში სამხედროების დასახვედრად გამოვიდა. ჩვენი წყაროები იუწყება BBC ამას არ ამბობს, მაგრამ მე ხომ ვიცი, რომ ეს არ არის სიმართლე. Сиმართლეა თუ არა ასეთი ძეგლი მართლაც არის? Ამის პარალელურად ევროპაში გამძაფრდა დისკუსია, საჭიროა თუ არა მეორე მსოფლიო ომის შემდეგ საბჭოთა მებრძოლების ძეგლების აღება. BBC-ს რუსეთის სამსახური არ გვევდა, როგორ გამოიყურება ძეგლების ბრძოლა. Რა სიმბოლური მნიშვნელობა აქვს პუშკინის დაცემას? მარტის ბოლოს კარპატების ქალაქ მუკაჩევაში მდგარი პუშკინის ბიუსტი უცნობების მიერ უკრაინის დროშის ფერებში იქნა შეღებული. Ერთი კვირის შემდეგ 7 აპრილს პუშკინის ძეგლი აიღეს. Майнц. Мукачево, русული იმპერიული წარსულისგან თავისუფლდება. Ეს რუსეთის მიერ უკრაინის წინააღმდეგ განხორციელებულ აგრესიასთან დაკავშირებული დერუსიფიკაციის ღონისძიების მიზნით განხორციელდა. განაცხადა ქალაქის ხელისუფლებამ. Пушкинის ეს ძეგლი ერთ-ერთი პირველი იყო, რომელიც უკრაინის ხელისუფლებამ აიღო რუსეთის შემოჭრის შემდეგ. მუკაჩევოს შემდეგ პუშკინის კიდევ სამი ძეგლი აიღეს დასავლეთ უკრაინაში. პუშკინს ტერნოპოლთან არანაირი კავშირი არ ჰქონია. როგორც უმეტესობა რუს მწერალს, კომპოზიტორს და სხვებს. რუსეთის სისასტიკის ნახვის შემდეგ Тернополში საბჭოთა ძეგლების ადგილი აღარ არის, თუმცა არ მესმის პუშკინის საბჭოთა რადომა. ასეთი ამბავია დაზერა სერგეი ნადალმა, ტერნოპოლის თავმა, ერთ-ერთი იმ ქალაქის თავმა, რომელშიც აპრილის დასაწყისში ძეგლი აიღეს. ამის შემდეგ უკრაინაში საბჭოთა ძეგლების აღებას პუშკინის დაცემა ეწოდა. ლენინის დაცემის, ლენინის ძეგლების მასშტაბური აღების მსგავსად, რომელიც 2014 წლის მაიდანის შემდეგ მოხდა. ძირითადად უკრაინაში საბჭოთა სიმბოლიკის მქონე ძეგლების აღება დაიწყეს საბჭოთა ჯარისკაცის, სამხედრო მეთაურების და კომუნისტური პარტიის მოღვაწეების მონუმენტები. ძეგლების გარდა, უკრაინის ქალაქების მოედნებიდან გახონდათ მემორიალური საბჭოთა ტანკები და თვითმფრინავები. სახლებიდან და მონუმენტებიდან კი დარჩენილ საბჭოთა სიმბოლოებს, ნამგალს და უროს, წითელი არმიის ვარსკვლავებს იღებდნენ. უმეტესობა საბჭოთა ძეგლი, რომელიც ომის შემდეგ იქნა აღებული, ჯერ კიდევ დეკომუნიზაციის დროს უნდა ყოფილიყო დემონტირებული. თვლის ავტორი. ესე იგი 2014 წელს. მაგრამ საბოლოო გადაწყვეტილება მხოლოდ ახლა იქნა მიღებული. Так
Ასე დისკუსია საბჭოთა მილიციელის ძეგლის აღებასთან დაკავშირებით ჩერნიგოვოს ოლქის ქალაქ ნეჟინში 10 წელზე მეტხანს გრძელდებოდა. ძეგლი ამ წლის მაისის დასაწყისში აიღეს. BBC-ს გამოთვლით ომის მსვლელობის განმავლობაში აღებულ იქნა პუშკინის 10 ძეგლი, ასევე მაქსიმ გორკის 6 ძეგლი, მხედართმთავარ სუვოროვის, თავად ალექსანდრე ნევსკის და 1812 წლის ომში მონაწილე გრენადერების ძეგლები. ყველა დანარჩენი აღებული ძეგლი ასე თუ ისე საბჭოთა სიმბოლიკას მიეკუთვნება. მიუხედავად ამისა, მას მედია და მკვლევარები სწორედ რუსი მწერლების ძეგლების აღებაზე ამახვილებენ ყურადღებას. ძეგლის აღება ეს სიმბოლური გამარჯვება, ამბობს კულტუროლოგი იან ლევჩენკო. ხო, რა თქმა უნდა, ეს ნამდვილად გამარჯვება აიღეს და ეს ნორმალურია. ახლა კი მინდა ამ თემასთან დაკავშირებით ვისაუბრო და მოვიყვანო შემდეგი არგუმენტები. Убрало дым из атвис, რომ ვიფიქროთ. რა შეეხება ლენინს? ჩემი ცხოვრების მთელი 40 წელი მე ის მძულდა. იმიტომ რომ გაუთავებლად მას მასწავლიდნენ. მასწავლიდნენ. და როცა ასპირანტურაში ვსწავლობდი და დისერტაცია დავწერე თემაზე методики расследования თანამდებობის პირების მიერ განსაკუთრებულად დიდი რაოდენობის ქონების მიტაცების მეთოდიკის გამოძიება. ძალიან აქტუალური დისერტაციაა. ასპირანტურაში მაინც ლენინს ვწავლობდი. თუმცა არ ვიცი რა კავშირი ჰქონდა ლენინს ოლიგარქებთან, მაგრამ აი ასეთი ამბებია. ოლიგარქებს ის ებრძოდა. ეს დაზუსტებით ვიცი. სანაც ამ მონსტრის ღირსებად, რომელიც განსხვავებული აზროვნების გამო წელიწადში მილიონზე მეტ ადამიანს კლავდა, როგორც თვითონ ფიქრობდა, შეიძლება მივაკუთვნოთ და უკრაინელებმა ეს უნდა იცოდნენ. ის, რომ ზუსტად მან საკუთარი ხელით დახატა უკრაინის საზღვრები, რის გამოც დღეს ჩვენ ვიბრძვით. ხრუშჩოვმა კი მისცა, მიუმატა ამ საზღვრებს ყირიმი. მართალია, ვფიქრობ, რომ ლოგიკას თუ გაუყვებით, დეკომუნიზაციის საჭიროა ყირიმისთვის ხრუშჩოვს, რომელიც მაინც ჩვენი გახდება, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ადრე თუ გვიან ჩვენ გავიმარჯვებთ აგრესორზე. მაგრამ ჩემი გაგებით, გამარჯვება მხოლოდ მაშინ იქნება საბოლოო და უდავო, როცა ჩვენ ოლიგარქიაზე და კორუფციაზე გავიმარჯვებთ. Да. Именно ზუსტად ეს იქნება უკრაინის ყველა გასაჭირის დასასრული. Бед Украины. И пока санам ისინი იარსებებენ, როგორც ყველა ყოფილ პოსტკომუნისტურ ქვეყანაში, მუდმივად იქნება რაღაც საომარი კონფლიქტები. სამწუხაროდ. ლენინმა დახატა ჩვენი საზღვრები. Наши границы. И все довольны. ყველა კმაყოფილია. Я не встречал. Арт ერთი ისტორიკოსი არ შეხვდრია, რომელიც ითხოვდა, რომ ჩვენი საზღვრები, რომლის გამოც დღეს ახალგაზრდა ბიჭები სიცოცხლეს ირავენ, ისინი ურღევია და ყველა ამას სწორად თვლის. ახლა რა შეეხება? ამიტომ ჩემი პირადი აზრია, რომ კომუნისტურ აზროვნებაზე გამარჯვება ან რუსულზე ან რუსიისკიმ რომელიმე სხვაზე каким-то другим, да? Оно ადამიანების თავებში უნდა მოხდეს. განსაკუთრებით ახალგაზრდების. Молодёжь. ახალგაზრდები. Оно должно знать. მათ საკუთარი ისტორია უნდა იცოდნენ. Вот. И ленин იყო ამ ისტორიაში. Был. ის იყო. Нарисовал. მან დახატა ჩვენი საზღვრები. Из-за этого. Да, ამის გამო მისთვის მადლობის თქმა შეიძლება. Герики Шевченко возле Киевის სახელმწიფო უნივერსიტეტის ახლოს. Шевченко's Square-ში, სადაც მე პროექტორი ვიყავი. დღეს Шевченко's მშვენიერი ძეგლი. მაგრამ მეგობრებო, ის მეფის მარცხლბეკზე დგას. ის არის ხმლით. ყველა ეს ძეგლი ადრე პუშკინის მუზეუმში მიხვდა. სადღაც ეზოში. იქ დგას ხმლით ხელში. მან ააგო წითელი უნივერსიტეტი. И разбил гашена ეს სკვერი. Ну, сакмеса. Дело в том, что он ещё не слил. Девни да кидец. Упрозорат. Он ის его не Шевченкос зулда. И если бы он узнал, что он гайго ам кварцпанзе дадгес теле Украинის წინაშე. Красоваться перед всей Украиной, наверное, бы он. Кубоში გადატრიალდებოდა. Ну, мне так. Мне ასე მგონი. Да. Безумие. Асет сакмеებში. Гунуребам არ უნდა გამოიმარჯოს. В таких вот делах. Почему мы Кевис шешлили мэрис? Чем зэглепс? Никогда. Ратом араигепс, араздрос арави. Я бы мы перечислил. Мемат чамот. Вы не знаете. Тквен арицит.
უმეტესობა მხოლოდ ისიც ის, რასაც ოლიგარქები ყვებიან ტელევიზიებში. Ახლა, ო ღმერთო, რა არ გადამიტანია? აბა ვინ იცის ძეგლივის დაუდგი? Არავინ. Მე დაუდგი ძეგლი ჩერნობილს. Чуенери дзеглия. Чуенери. Я поставил дзегли... памятник Гангадзе. Гонгадзес. Причем... Танат сакутарис сахсребит практикулат. Вот. И там он да стоит во всей красе с головой, тавит, которую никак никто не может найти. Веравин Верпаулов. Не снесут. Арайхебен. Рука не подает. Хелс Верацебен массе. Я поставил памятник Шатара Стабили. Достал из своего кармана. Пули сакутари джибидена мовихе. Говорил... Руси поэти Маяковский итгода. Ганиери Шарлида. Самаси атаси доллари. Да, сакартвелос бюджетчи чевита. Асером, шота Руставелис цегли, чеми пулита агебули. Радом араихебен арас дрос чем цеглепс. Имидором, имисатвисиром цегли айго. Ме чеми сакварели калакис мосахлеобастан. Масштабур саубрепс ватарем. Моего любимого города. И прямо в прямом эфире на нескольких теле и был у нас свой проект телевизионный, Ромелиц, Киев секутнуда. Принадлежал Киеву, не знаю, кому сейчас его продали. Албатарс ми угидият, Арвиц. И не продали, не знаю. Так вот, люди высказываются прямо на громадном таком. Вырисовывались графики, кто знает, кто против. Сидела несколько Рогори, телефонистов. Телефоном там рандерми Адамиан Ижда. И вот вора им дрос мобилури Армахсу, Сарам Гония. Ну, просто Гония Арихо. Арихо, убрал. И они записывали, записывали, записывали. Убрал Адамиан Ижда, не надел Дарихо. Не си ни Ицердрен, ни Ицердрен, да Ицердрен, да Болос. Чуен, когда цвоти леба смехе. Эзеглеби, украинизм, тели босахлеобис мерикна, моцо небули. Никто. Тели истории из Карнавловаши, арцерт мерс, упромети дзегли. Ромлевиц, арас дрос ихнеба, гасачевребули Киевши, Угранис, дедахалак Киевши, Арауги. А я сати шешлили ва. Конечно, я считаю, Павел Дмитриевич, Данихило, асати донис, небис мери сагит хирагац, эмоциури туал сазрисит. Эмоциональным ударом. Во-первых, ну, первый рикши, целиен кучебис да сахилебебс. Эс моу хархебелия. Во-вторых, история, рикши, история, история. Хорошо. Да карги. Плохой Пушкин. Пушкин цудия. Карецария. Но сначала пусть люди скажут. Чен адамиенеб матхан цудия ту карги. Лично для меня он хороший. Чем ты сис карги. Залиен ми квас миси лексеби. Вот. Мне нравится Достоевский, Толстой. Толстой. Ну, не хочу. Армин Дахла, Гамович Вио. Ахла там ждам, если мы вам миллионы Адамиани. Миллион. Ромлепсат Сайтот. Араперицау, Гитхав, Арастрос. Они будут говорить злую. Зинеметриан, Борото, Назирала. Ну, все, что... Было им себе инзурес, Ромелиц, Гамут, Мебит, Гесмит. Мы наслышали. Слава Богу. Матлуба Гмерц, Рома, Ахал Газрдем, Майс, Сазис Гроба, Арициан. Ну, очень интересно. Зален Сайндерес от Гагета, Бибисим, Твалсачино Масала. Сада Ромел Калакши, Винезис Гроба, Твайла Земета. Винницаши, Оглед, Патара Калакипши, Черниговши, Ужгородши, Била Церкваши, Твайла Смихоле Витанат Гуребен. Нет. Ара. Вот როგორ ფიქრობ თითმის 71 წლის ასაკში? Ну вот, ай, ახალგაზრდა ადამიანი, რომელმაც არ იცის რა იყო საბჭოთა კავშირი. Советский Союз, что რომ იყო უკრაინელი ხალხის შევიწროება, იყო მეფის მმართველობა, который тоже не видел. Რომელსაც ასევე ძულდა უკრაინა. Украину. Вот он будет Магалитет, идти, например, возле Бессарабис, Базартан Гаевлис, Ленин из Экста и Нахаус, так и Тхаус Мамамис. Ах, кто это человек? И папа ему скажет, а там сухепс, будет граффити нарисовано. Граффити и хлеба да хатули. Убийца, негодяй, подлец. Кулерли, Надзирала, Аравзада. Но, кстати, для стариков, которых... Да, со чем текст. Хотя шорис, боку цепи, что есть ромлевис титмис, агар дарчнен. И содезгат символу его. Сакутари с хорева маинц галион. Да, и он спросит это... Мама му укуеба мамбаус. Кто это человек? Винарис эс Адамия. А кто это? Эс вина, да эс. На самом деле, герои... Цилиндрилеши, псоплюши, кмиреби арцисе беурия. Очень. Залин сота. Ну вот, например... Ай, Магалитет. Тот, кто заехал в Киев... Киевши шемовида, да садгурис махлов ладгас, ис... Он не герой. Кмириара.
ეს უბრალოდ საბჭოთა სისტემის პროდუქტია. არანაირი გმირობა არ ყოფილა. Именно в том синамдрыле шапчота периоде самхедро метаурები, როდესაც советского Гитлера вебзодит, მათ ვერაფრით გაითქვეს სახელი. Ничем не прославились, кроме только того, что входили в ქალაქებში и побеждали. Да, ათეულობით მილიონი გვამის წყალობით იმარჯვებდნენ. Трупов украинцев. Машорис украинელებისაც. Да, да. Дехте, ასე იყო. Так было, на самом деле. Есть правда, а есть неправда. Я бы так не поступил. Я себе армовик целый, я бы хотя бы провел дискуссию с моим сгамбартом. Дискуссию. Ну и 100%. Я бы дал себе президенту, ни в коем случае не решать эти проблемы с государством. Они вообще не знают эту историю. Это очень интересная статья. Я вам очень заинтересован, откуда вообще Шпангерин, как они относятся к памятникам истории Советского Союза. И как решается относительность? Ну и не забывайте, что мои памятники и самые, да, хвелазе, самые националистические. Так, это история Украины. История. Эти люди, эс адамьяны в Украине с историей шевлен, да исини, их будут знать ваши дети, ваши дети, ваших детей. Господи, хоть бы было. Это хомгадзис тави ибован. О, проблема. Ну вот, такие примерно дела. Ну, я надеюсь, что вы уже были посмотрите, что вы уже были посмотрите, что вы уже были посмотрите, что вы мой спич, аутсилевда даурегавт шоблепс, бойгитхавт мат чамртелобас. Спросите у них, расткиват, рара. Что болит, что не болит. Мохузепс, амиша сахепс аубари залиан уварт. Особенно гасакутребит швилептан. Потому что они рассчитывают на... Ну, у них там же ховолтвис и сутри электром швилепс шеецодебат, да дайхмаребиен. И помог. Ну, вдруг. Икнеп сачируа. Ну, вдруг. Икнеп. Но то, что позволит, да, он успеет вам и сказать о своих проблемах. Ваши тоже его интересуют. Он хочет жить в вашей жизни. Но Маграм, он расскажет о своих проблемах, он хочет жить в вашей жизни. И я прошу Бога, каждому Рольбас асеве он дает содрен. Любимых мной подписчиков, которые должны Хвелган. Так же, что я везде. Хвела социалур селши могуеви амиша сахеп. Сетях и Фейсбуке. Фейсбукши, Телеграмзе да Инстаграмши. Да. И в ТикТокшиц. Ну вот и все. Сулеса. Об этом. Зарматебас гисур. Желаю удачи.